მოგესალმებით კონტენდერ ლიგის მაყურებელო, ისევ და ისევ კონტენდერ ლიგის რინგიდან, სადაც ხვალ გამართება კიდე ძალიან კარგი ბრძოლები, რომელიც შეარჩევს ვინი გახდება გამას მებრძოლი და რა. რა სიტყვი, როგორი ბრძოლები გველოდება ხო? ძალიან სანახაობრივ ბრძოლები გველოდება. ჩემი აზრით ხვალ მოგებულს და წაგებულს დიდად მნიშვნელობა არ ექნება, იმიტომ რომ ბიჭებისგან ძალიან დიდი მოლოდინები გვაქვს. ძალიან გამოაჩინეს ესე ვთქვა თავისი თავი და სურვილი, რომ ეჩხუბათ კონტენდერ ლიგაში. საკმაოდ ბევრი არის ისეთი, ვისაც უკვე აქ გამა კონტენდერ ლიგაში ნაჩხუბარი და ისევ დაგვიბრუნდა. ისე უნდა ცადოს, რომ გამაში მოხდეს და ამაში ჩვენ წარმატებას უსურვეთ. ჩვენ გვყავს დღეს 9 წვილი, რომელიც ხვალ დაუპირისპირდება ერთმანეთს. აქედან უმეტესობამ კი არა და ყველამ დააფიქსირა წონა და მოხარული ვარ. წინაზე ძალიან ბევრი გადაცდენა იყო და ეს ძალიან კაია, რომ წონა ყველამ დააფიქსირა. მოდი წარვადგინოთ პირველი წვილი, აღარ გავწელოთ დიდი ხანი. ლუკა გვაზავა და ბესიკი სიგუა გამოცხადნენ. ხვალ ეს ბიჭები დაუპირისპირდებიან ერთმანეთს. ჩვენი უკვე ცნობილი ადამიანი თავის ლექსებით გაითქვა ამ ბიჭმა სახელი და დიდი იმედი მაქვს, რომ დღესაც მოგვიყვება რამეს, მოგვიყვები რამე ძმაო დღეს. იგი, ვისაც ჩემი ლექსები გაგიცოდათ, კიდე გულში ხართ და ჰეითერებს მიმართავ კიდე ჩემი მუშტი არ აქცდებათ. ბიჭო, დაქოცავთ ყველას, მოდით აქ დამიდეთ. მოდით აქ დამიდეთ, ბიჭო. ეხლა კიდე ლექსი რა, ვისაც გაგიწორდათ. როცა დაიწყებს წყარო საუბარს, ფთას რომ მისწდება ირმის ყვავილი, შემოასკდება როცა ალუბალს მუხზე კაბა და გულზე ყვავილი, როცა ზეწნებდებიან დააკოცებენ ვაზებს ხარდნები, შევხედავ წარსულს ნატრის თულებიანს, ავტირდები და ავხარხარდები, მოიგონებენ წარსულს მკვიდრები, აგუგუნდება ქვეყნად ყველამთა, გავდიადდები, გავსულდიდდები და ავენთები მამუს კელაპტრად. გავდგებით სერზე, როგორც ავაზა, ერთს გადავხედავ დღეებს გაფრენილს, მერე მოვკვდები ისე ლამაზად, ვით დაიბადა ეს ყველაფერი. დასი, დასი, აღო. საღო, საღო, ისეო ისეთი ძალიან მაგარი ლექსით მოვიდა. შენ რა სიტყვი, შენს რამეს ხუარე. რა ვიტყვი იმას, რომ კარგი ლექსი მოყვა. რა ვიცი, ბრავო ძმაო. რა შეხება ბძოლას? გაგიცხა ხა მოყურე შემზოლას მე და დიდი ვერაფერი ვერ დავინახე და ამიტომ რა ვიცი ხვალ ვიბრძოლოთ და ვინ მოიგებს ხვალე გავარკვევთ. მე მაინტერესებს სანამ დაიშლებით შენ ჩაატარე უკვე ბრძოლა და რა გამოცდილება მიიღე, როგორ მოემზადე თუ არა ამ ბრძოლის მერე და მოგვიყევი რა ისწავლე და რა საპირებ შემდეგში. მივიღე გამოცდილება, სპარინგები ჩავატარე და შესაბამისად მივხვდი რა მაკლდა. სპარინგები მაკლდა და გამოცდილება. შესაბამისად ეხა უფრო ძლიერად ვარ და რაც არ მკლავს ის მაძლიერებს ყოველთვის. მინდა აღნიშნო ერთი ფაქტი შენს ნათქვამზე, რომ არ მოგეწონა ლუკას ჩხუბი. ჩემი აზრით გამოცდილი პიროვნებისთვის, რომელსაც სპორტთან კავშირი არანაირი არ ქონდა, მე ძალიან დიდ პატივს ვცემ ესე ხალხს, რომ გამოდიან, თავის თავს დიან და დაჟე წარუმატებლობის შემთხვევაში მოდიან და ისევ აგრძელებენ ესე ვთქვათ წარმატების მოპოვებას. დიდი პატივიცება ჩემგან, რა ვიცი, ხვალ ნახოთ ვინ მოიგებს, მე მონდომებული ვარ. მოდი შენი გამოცდილებაც გითხარი რა რამე გამოცდილება. ჩემი გამოცდილება დიდი არაფერი, ერთი თვე MMA-ზე ვარ. ნუ ჩხუბზე მეტად უფრო კარავჭიდავ, მოკლედ და მე აქ გამოცდილების მსახურებად ვარ და რავი, ნახოთ. ეხა ზო. ძალიან კარგი, ძალიან კარგი სასიამოვნოა. თუ კი დარბაზიდან კითხვები არავის არ აქვს, შენ დავა. ეს რაღაცას ვეტყვი. ხალხო, აქციებზე შევხვდებით ისევ. ეს რუსული კანონი არ უნდა მივაღებინოთ თავრობას. აში, აში, აში. ესაც ძალიან სასიხარო. აბა კი. მე მაქვს კითხვა შენთან MMA-ის გამოცდილება და ჭიდაობა. რა საპირებ ჩხუბში? ანუ კლინჩის ხარჯზე აპირებ უფრო მოგებას თუ ეცდები ცოტა რომ ზეპირად ვერაფერს ვერ გეტყვით, შეხედავ დაზვერავ და შემდეგ ჩემთვითონ გადაწყვეტ როგორ იქნება ჩემს სასიკეთოდ. კარგი, თორივების წარმატებას უსურვებ.
დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან სანახაობრივ ბრძოლას გვაჩვენებ. Ну, მე მაგის მელოდინში ვარ, ასევე ხალხიც. Წარმატებები ვიჭებო და პირისპირ. დაუპირისპირდით ერთად. Დაუბრუნდეთ ჩვენ მებრძოლებს და რა გამოვაცხადოთ უკვე შემდეგი წვილი. დღეს კი არა და ხვალ ერთმანეთს უნდა დაუპირისპირდნენ ზაალი და ლეტო, რომელიც გამართავენ რემატჩს და შენი აზრით ვინ მოიგებს და რა? ჩემი აზრით 50-50-ზე, იმიტომ რომ ზაალს ისე ასე თუ ისე ვიცნობ, მაგრამ ისიც გავიგე რომ ლეტო ვარჯიშობს გიჟივით. ასე რომ გამოვიდეს და თვითონ მოგვიყვეს. ხო, მე მგონი ზაალი არა და ლეტო უფრო ემზადებოდა ამ ბრძოლისთვის და აქაც ლეტო მოვიდა მარტო, ზაალი დღეს არ მოვიდა პრეს კონფერენციაზე და მოდი ლეტოს დაუძახებ და თქვას თავის სათქმელი. რა გაქვს სათქმელი ლეტო? შევეგებოთ ლეტო, შევეგებოთ. მოგესალმებით პირველ რიგში. მოდის მოგიხდით წინადელი ჩხუბის გამო, იმიტომ რომ რაღაც სასაცილო უფრო იყო მე თვითონ რომ უყურე. მერე მაგ ყველაფერმა ისე იმოქმედა, რომ ძალიან ძალიან ბევრი ვეცადე და ვცდილობ რომ ვივარჯიშო და კვირდებით რომ ხვალ იქნება, აი ძალიან ძალიან სისხლიანი და მე წინაზეც ვთქვი რომ ანუ საერთოდ არავის გათიშვა არ მინდა, არა ნოკაუტზე და ნოკდაუნებზე საერთოდ არ ჩვალიჩობ. ყველაზე მეტად მიყვარს სისხლი და აი მაგას კვირდებით რომ იმდენი სისხლი იქნება, რომ უბრალოდ გამოდით და რა ვიცი, იმედია ისინი ძალიან არ ვაჭვალებთ ვინც ამ ყველაფერს ალაგებს და ბოდიშით რომ დაუსრი აქაურობას და ზაალას ვეთყვი იმას, რომ კაია, რომ ისვენებ მეგობარო, მოემზადე, დაისვენე, იმიტომ რომ ამ დასვენების გამო ხვალ უნდა დაისაჯო რა და დანარჩენი კიდე ძალიან ბევრი ადამიანი გამოჩნდა, რომ ვისაც ჩემთან ჩხუბი უნდა და გამოწევა თუ ასე შემდეგ ასე შემდეგ და ჩემ მენეჯერს უთხრას და იქ ჩაეწეროს სიაში, იმიტომ რომ იმ ხელა სიაა, რომ აი ძალიან მეზარება ხომ მე გადახედა და ნელ-ნელა დაუბრუნდები, მაგათაც განვიხილავ რა, თუ კიდე ვინმეს უნდა, არაა პრობლემა. ძალიან კაი, ძალიან კაი, მოხარული ვარო ესეთი შემართებით ხარ. იმედია ხვალაც ესეთი შემართებით იქნები და გვაჩვენებ იმაზე კარგ ჩხუბს, ვიდრე წინა იყო. ჩხუბი წინა, ჩხუბი არისო, მე ხო თქვი, ანუ ეგ ხო იმენა ძურასული და გამოცდილება საერთოდ იყო რა, ბოდიში რომ გაწყვეტინებ, შენთვის პირველი იყო და აი რა გამოცდილება მიიღე, რა გრძნობები იყო. აი ყველაზე მაგარი რაც დავამუღამე ის არის ამ ჩხუბში და რო გამოდიან პირადად შენ გამოცდილებას გეტყვით, რომ აი სიამოვნება, სიამოვნებას ვიღებ იმით, რომ აი ვიღაც არ დამარტყავს, არ დაო. არი ეგ ყველაფერი არის შენთვის რაღაც ამაღლებული გრძნობა და მაგით кайფობ რა და ანუ მაკაიფს არ გავიფუჭებ მე და ანუ შევეცდები რომ 6 წუთი კი არა, მე 8 წუთიც რომ დაჭirdეს, აი ბოლომდე დავიცალო და ბოლომდე ვუბრახო. ძალიან кайი, ძალიან кайი. და შეკითხვა ლეტოს. და შეკითხვა დარბაზიდან და მივაწოდოთ მიკროფონს. გამარჯობა ოთო, როგორც ვიცი გადმოცემები ჩვენ მოემზადე წინა ბრძოლასთან შედარებით და რადგან ეხა ზაალი არ არის შენ წინ და ესე რომ ვთქვათ ამ კონფერენციას არ ესწრება, მიიღე თუ არა ეს შენ უპატივცემულობა და ბრძოლისადმი აბუჩად ესე რომ ვთქვათ მიდგომად. არანაირად არ მიმიღია უპატივცემულობად, იმიტომ რომ ჩაულობრივი მომენტია. ზაალი კი არა, ტაისონი არ გამოცხადა ერთხელ და ანუ ზაალი ტაისონთან რა მოსატანია და ანუ ძალიან ჩაულებრივი მომენტია. შეიძლება რაღაც ყველა ადამიანს გვაქვს ჩვენი პირადი ცხოვრება, პირადი საქმე და მიხედოს მაგან და დალში ხვალ გადაწყდება რა იქნება და როგორ იქნება, მე აქა ვარ და აქ ვიქნები ისევ და ისევ. და ცulis თუ არა ეს ფაქტი რომ ზაალი შენ წინ არ დგას ამ მომენტში და მის თვალებში ვერ ხედავ მის გრძნობებს, ხვალინდე შენ გეიმფლენს. მე ერთადერთი რასაც ხედავ ჩემი შინაგანი მე არის და ღმერთი რომელიც შენთან არის და ხვალა ყველაფერი იქნება ისე რასაც ფიქრობ და როგორც მე მინდა რა. დანარჩენი მოემზადეთ კიდე. დაში, დაში ლეტოს. დაში ლეტოს. მე რა შეკითხო? კითხვა დარბაზიდან კიდე და მე შენს დაუშვი. კი ბატონო. ლეტო შენთან მაქვს შეკითხვაც მო. მე შენს წინაბრძოლას უყურებ რა და ვფიქრობ რომ ცოტა დაგაკლდა. კარგად ახსენა და რამ რო გავიგე ემზადებოდაო და შენი მომზადება რაშია, რაში მოიმზადე, როგორ დაიხარჯე, გაგვაცანი ხალხს. სასაცილო ბალახს აღარ ვეწევი. ვერ გავიგე. სასაცილო ბალახს აღარ ვეწევი. აჰა, გასაგებია. ძალიან კაი, ანუ რაღაც დათმე რომ მიზნისთვის მიგეღწია და ამ ბრძოლაში გამარჯვება. ანუ აქ დარწმუნებული ვარ თითოეული მებრძოლი რომელიც გამოდის ყველა რაღაცას თმობს რა. შეიძლება ეს ვიდაცისთვის სასაცილო იყო რაც ახლა მე ვთქვი, მაგრამ ჩემთვის ძალიან დიდი რაღაცის თმობა იყო და
მოდი ყველამ ჩვენ გულებში ჩავიხედოთ უბრალოდ და თქვათ ვის რა დაუთმია რა. კი ბატონო, დამოკიდებულების დათმობა რთული ამბავია და მისასალმებელია. პასუხისგებლობის გრძნობა ის, რომ უბრალოდ აქ გამოვიდე და ის გავაკეთო, რასაც ხალხი ელოდება და ეს პასუხისგებლობა მაქვს. მე და ხვალამ პასუხისგებლობას განახებთ ყოველას აბსოლუტურად. კარგი, თუ კითხვები აღარ გვაქვს კამერებისკენ და დავემშვიდობოთ ლეტოს. შემდეგ წვილს დაუძახოთ. ლადო მეგრელიძე, გიგა თაბუკაშვილის წინააღმდეგ. ეს არის 57 კილოგრამი ონითი კატეგორია, რომელიც ძალიან მრავლობს ჩვენ. გამარჯობა. გამარჯობათ. პირველ რიგში ბიჭებო, უკვე გიხილეთ კონტენდერების რინგზე ორივე და მაინტერესებს რა გამოცდილება მიიღეთ, რა შეცვალეთ, რა გააკეთეთ, როგორ იშრომეთ, როგორ მოემზადეთ და ასე შემდეგ. როგორც ყოველთვის შრომობთ, ვარჯიშობთ იმისთვის, რომ უკეთესი შედეგი დავდოთ, მივახციოთ იმ მიზანს, რაც მიზნისთვისაც აქ მოვედით და მივიღოთ კონტრაქტი გამასთვის, გამას. ასე რომ მე ყველაფერი გავაკეთე იმისთვის და ჩავდები შრომა, რომ ხვალინდელი ბძოლა წარმატებით დავასრულო და ვაჩვენო ის, რაც შემიძლია, ლამაზი ჩხუბი, ლამაზი ბძოლა. ძალიან კარგი. აბა შენს მოგვიყევი ერთი. მართალია, ჩემი ბძოლა ისეთი არისო, როგორცაც მე მოველოდებოდი. მაგრამ მაინც მომცა იმ ბძოლა, მე გამოცდილება რაც მჭირდებოდა, მეორეჯერ გამოსასვლელა და ბევრად მეტი მოვინდა მე, როგორც შემეძლო ყველანაირად უმზადებოდი და ხვალინდელი დღისგან მე მოლოდინი მაქვს მეტი სისხლის და მეტი ოფის რა. მირჩევნია სამი რაუნდი ვიჩხუბო, ვიდრე პირველი რაუნდში ნოკაუტით დავამთავრო. ასე რომ წარმატებები და პატივისცემა. ძალიან კარგი, კარგია ჩხუბი, კარგია, მაგრამ გააჩნია რას მოგცემს. ვეცადოთ რომ სანახაობები და კარგი ჩხუბი ვაჩვენოთ. ჩემთვის სანახაობები ესე იქნება. მე მაგ შეკითხვა შენთან, როგორ მოემზადე, სად მოემზადე? წონის კლებამ როგორ ჩაიარა? კი ჩააბარე ზუსტი და დაჟე უფრო ნაკლები. მაგვიყევ. მოემზადებით, მოემზადე კლუბ ვალჰალაში, ბექა კორტავა არის ჩემი ტრენერი, რომელსაც მადლობას უხდი. კარგ ფორმაში ვარ, წონაც საკმაოდ კარგად ჩავაბარე, ძალიან არ გამჭირვებია და ვარ ხოძე, რომ ხვალინდელი ჩხუბისთვის საუკეთესო ფორმაში ვერ ვიტყვი, მაგრამ კარგ ფორმაში ვარ რა. შენ მომზადებაზე რა სიტყვი, რას მოგვიყვევი? ჩადემზადებოდი? მეც დაახლოებით დიღომში ვემზადებოდი კივის აკადემიაში, დაახლოებით ორი კვირა მომემზადე, ამას ასე თუ ისე კარგი შედეგი მოვცა და მე მეტის მოლოდინი მაქვს, ვიდრე წინა ბრძოლა იყო რა და მეტი ტექნიკური ლეთები და ტექნიკური შესრულება მინდა ხოლმე. მშვენიერ, შეკითხვები ხო არა გვაქვს? აგერ ისე ბატონი ჭავჭავაძე გამოცხადდა. წარმატებები მებრძოლებოდა, როგორც გამას ერთ-ერთი მატჩმეიკერი, მაინტერესებს თუ გაქვთ გამას კენ ესე რომ ვთქვათ გეზი აღებული და თუ ხვალინდელი ბრძოლით მოიპოვებთ ესე რომ ვთქვათ გამასში ესე ვთქვათ სამგზავრო ბილეთს, ესე დავარქმევოდი, ვის იხილავდით თქვენ შემდეგ ოპონენტად? ჩემთვის თუ მივიღებ გამას საგზურს, ხვალ არ იქნება 57 კილოში ვინც დამიდგება, ნებისმიერს დაუდგები. ანალოგიურად მეც იმიტომ ჩხუბობ, რომ გამაში გადავიდე და მთავარ ლიგაში ვჩხუბო და არ ჩემთვის არ აქვს არანაირი მნიშვნელობა, გინდა შიშველ მუშტებზე იყოს და გინდა ნებისმიერს დამიდგეს. ძალიან კარგი, ბიჭებს ამბიციები აქვს, რა თქმა უნდა, აქ ვინც მოდის, ჩემი აზრით ყველას უნდა ქონდეს იმის ამბიცია, რომ პირველი იყოს და უფრო და უფრო მაღალ საფეხურზე ავიდეს, ეს მისასალმებელია. თუ დარბაზში კითხვები აღარავის აღარ აქვს, დაუპირისპირდით ბიჭებო ერთმანეთს. ტაში, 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 გავა. გავაცილოთ ბიჭები და დაუბრუნდეთ ისევ ჩვენ ბიჭებს და გამოვაცხადოთ შემდეგი წვილი. და რა, ესენი იქნებიან 65 კილოგრამი კატეგორიის მებრძოლები, თორნიკე ლეკაშვილი და დათო ფირცხელავა.
Ходи бичебо, მოგვიყევით, შენ უკვე იცი ჩვენი რინგი, გამოცდილება მიიღე, შენ გამოცდილებაზე მოგვიყევი, რა გამოცდილება მიიღე, რა შეცვალე, იმისთვის რომ დღეს ისევ აქ მდგარიყავი, როგორ მოემზადე და შემდეგ დაუბრუნდებით თორნიკეს. და წონა ბოდიში დავამატებ, შენ გაქვს მინუსქულა, წონის ჩაუბარებლობის გამო და ამაზეც ერთი ორი სიტყვით რო გითხრა. Чем წინაშხებს უყურე და პირდაპირ ვიტყვი რომ არის საშინელება, მაგრამ არანაირი გამოცდილება არ ხונה საერთოდ, პირდაპირ ავდე კი არანაირი ვარჯიში არაფერი მოვედი ვიჩხუბე. Ну, ეხა, მომზადე რა, ჩემთვის არა დარბაზი ესეთები რაღაცები არა, რა ჩემთვის მომზადე სახში ვარჩევდი. Ну, რავი, რა ფიქრობ რომ მაქსიმუმი გავაკეთე. Ам ჩადემ მომზადებაში ყველაფერი რაც შეგეძლო. Да ხვალაც მაქსიმუმს გავაკეთე. ეხა მოდი დაუბრუნდეთ თორნიკეს. თორნიკე, რას მოგვიყვები შენს თავზე, შენს გამოცდილებაზე? ვისთან ვარჯიშობდი, ან ეხა ვისთან ვარჯიშობ, სად ემზადებოდი? ყველაფერი გვაინტერესებს საერთოდ. კუთხეში რო ყავს ლევან ციკლაური, ეს ვიცით, გავიგეთ უკვე. აია თქვენ. გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში დიდი მადლობა აქ ბევრი ჩემი გულშემატკივარია, ჩემს მაკაცებს, ჩემს მეგობრებს ყველას. რაც შეეხება ჩემ გამოცდილებას, ბავშვობაში ჩხუბობდი კიკბოქსინგს, კაერტ, ასე რომ ვთქვათ, 15 წლამდე, 15-16 წლის ასაკში გავანებე მე სპორტს თავი, შეწყვეტა მქონდა რაღაც ჩემი პრობლემების გამო. და რავი, ისე იტალიაში ვიმყოფებოდი ეს თქვენი გამას ორგანიზაციას რო შევხედე ბზოლებს ასე შემდეგ, ძალიან დამაინტერესა, მაინც მე ბზოლმა სულმა იყილა, ასე რომ ვთქვათ. და ჩამოვედი მაგის გამო რომ დამეწყო მომზადება და გამაში მებრძოლა და მოემზადე ბუგიმენთან, ლევან ციკლაურთან და გოჩა ჯანელიძესთან, სენსეისთან. ჩემი ბავშვობის მაკაცია ლევანი, ძალიან კარგი პიროვნება, ადამიანი, ტრენერი და რავი, ყველაფრის მაგალითს მაძლევს და სამაგალითო ადამიანია ერთ-ერთი ჩემთვის. რა შეეხება ჩემ მეტოქეს დიდი პატივისცემა უყურე შენს ბრძოლას, თავარია რომ გულიანი, ჟილკიანი ბიჭი ხარ ძმაო, როცა აქ ფეხს ვდგავ ჩვენ და მოვდივართ და ვბრძოლობთ, ყველა სპორტსმენს ვაფასებ და ჩემი პატივისცემა შენ. დანარჩენი კიდე რა ვიცი, რინგზე გამოჩდება, იმედია ამას ბრძოლას ვანახებ და საინტერესო ვიქნებით მაყურებლისთვისაც. და მადლობა გამას ორგანიზაციას ასეთი დაფასებისთვის და სპორტსმენებს რო ხელს გვიწყობს ყველაფერში. შეკითხები ხო არა გვაქვს? აგერ უკან აქვს შეკითხვა. მიკროფონი მიაწოდე. გამარჯობა. დათოსთან მაქვს შეკითხვა. წინაზე ჩვენ ვიჩხუბეთ ძმაო. ვიცი რომ შენს შეცდომებს გაანალიზებდი, შენს დადებით მხარეებს დახვეწავდი და კარგად იმუშავდი და ასეთი შეკითხვა მაქვს. თუ არ დაგითვლია დაახლოებით მაინც რამდენჯერ უყურე ჩვენ ჩხუბს? აი, ბევრჯერ. მაინც დაახლოებით 30? Ну, минимум კი. კაია, მეც ეგ. Ну, ხო, რაღაც ის მომინდოდა კიდე. წინა ჩემს ხუს უყურე და ნუ რეებიც დამაკდა მაქსიმალურად ვისადე რომ ეგენი შემიმსო რა ჩემ თავთან. Ну, ბევრი შეცდომები, რავი, რო დავარტყავდი, ჩერდებოდი, აღარ ვაგრძელებდი და ну, ხო, რავი, მაქსიმუმს განახებთ, რაც შემიძლია, შილკით, დუხით. კარგი, მე მაქვს შეკითხვა დათო შენთან. წინა ბრძოლასთან შედარებით, მოწინა აღმდეგესთან უფრო სწორედ, უფრო გამოცდილი ესე ვთქვათ. მოწინააღმდეგე ხდება ეხა, ძალიან ლოგიკური, იმიტომ რომ წინა ბრძოლაში გაიმარჯვე და ჩემი აზრით დროა იმისთვის, რომ უკვე ძველი სპორტსმენი არ არსებობს, ნუ სპორტსმენს რომ უკვე ეჩხუბოდა. ამ ბრძოლისთვის სად ემზადებოდი? როგორ ემზადებოდი? ანუ რამე დარბაზში იყავი, რამე იმაზე იყავი მისული თუ? არა, დარბაზში არ ვიყავი, ჩემთვის სახში ყოხდათ ლამაზად. მინდა შეგახსენოთ, რომ კონტენდერ ლიგა არის იმისთვის, რომ გადახვიდეთ შემდეგში მთავარ ლიგაში და ჩემი თხოვნა იქნება, ვისაც სურს კონტენდერ ლიგაში და კონტენდერ ლიგიდან ვისაც სურს გამაში გადასვლა, რომ ცოტა სერიოზულად და პასუხისგებლობით მიუდგეთ ამ საკითხს, იმიტომ რომ უკვე ერთი საფეხურით ზემოთ ხარ და უფრო ძლიერი მოწინააღმდეგე ყავს ეხა, ვიდრე მანამდე.
და დიდი თხოვნა იქნება, მოდით შევქმნათ კონკურენტუნარიანი ბრძოლები, ვივარჯიშოთ, განვითარდეთ, ჩვენ მარტო მაგის მომხრეები ვართ. კი, და რა, კი, მართალია. და აქვე მინდა გითხრათ, რომ გამოიწეროთ ჩვენი სოციალური ვებგვერდები, რადგან ჩვენ ვატარებთ ხოლმე სპარინგებს, ისე ვეღარც კონტენდერ ლიგაში ვეღარ მოხვდებით, უბრალოდ ფორმის შეუსებით, ამიტომ უნდა მობრძანდეთ სპარინგებზე, ვისაც გინდათ რომ მიიღოთ მონაწილეობა კონტენდერ ლიგაში. ასე რომ უნდა მოემზადოთ, უნდა გვაჩვენოთ, რომ ღირს თქვენი აყვანა აი აქ და იდგეთ აი აქ და გაიზიაროთ რინგი სპორტსმენებთან თუ არასპორტსმენებთან, უნდა მოხვიდეთ და გვაჩვენოთ თქვენი შესაძლებლობები. ამიტომ მოგიწოდებთ ყველას, რომ მობრძანდეთ ჩვენ სპარინგებზე. დავაპირისპირო, შეკითხვები თუ არ არის? შეკითხვები თუ აღარ არის, დაუპირისპირეთ. არა, არის. არის? არის. აი, ბატონ ჭავჭავაძესა კიდე შეკითხვა არ იქნება, ანუ დავეთანხმები დარას და ვიტყვი ესეთ რაღაც ესეთ მოწოდებას, რომ ზუსტადაც ჩვენ დავინტერესებული და გამა დაინტერესებულა, ესე რომ ვთქვათ, უფრო მაღალი დონის მებრძოლებით და რაც უფრო მეტად, ესე რომ ვთქვათ, დავინახავთ თქვენში მონდომებას და იმ შრომას, რაც სპორტს სჭირდება, მით უფრო ჩვენგანაც მეტი დაინტერესება ექნება თქვენს მიმართ და უფრო ცეცხლოვანი ბრძოლებიც გექნებათ თქვენს. ამიტომ მოემზადეთ, ვიჭებო, რადგან გამას, ესე ვთქვათ, პირველი საფეხური არის კონტენდერ ლიგა. ანუ ერთი კი გამო. ანუ წეგანი იყო საუბარი, რომ წონა ვერ დააფიქსირა და როგორც სპორტული თვალსაზრისით მაინტერესებს რა ხდება, რაღაც მინუს ქულა გაქვსო როიძახო? კი, ერთ რაღაცი ჩხუბებს მინუს ქული, 80 გრამი იყო თუ სწორად მახსოვს, 80 გრამი დაარღვია და მეც არი თვალისწინებს, ამიტომ მე არა მაქვს პრობლემა, თუ გინდათ ეგ მინუს ქულა მოუხსენით და ისევ ვიბრძოლებ. ანუ წესების მიხედვით ესე არის რა, მინუს ქული თუნდა იჩხუბოს. მაგისთვისაა, რომ ან წონას მაგიტო ვაბარებთ, რომ მე მინუს ქულები არ ქონდეს. ეხა ვსო დაუპირისპირეთ ერთმანეთს. დავემშვიდობოთ ბიჭებს. შემდეგი წვილი 76 კილოგრამ კატეგორიაში მათებ შეშინი დაუპირისპირდება ვალერი ყოჩიაშვილი. დიდი ბიჭები. სალამი. სადა დიდი ბიჭები არიან? მოუერჯოს. ნახოთ, აბა. თან კაი ბიჭები არიან, სპარინგებიდან გიცნობთ. და ძალიან კარგი სპარინგი ჩაატარა და სპარინგების შედეგად მოხვდა ჩვენთან. და დაუპირისპირდება მათეს. მათე, მოდი შენიდან დავიწყოთ, რა გამოცდილება გაქვს და რა საპირებ ხვალ. სალამი დამწერ საზოგადოებას. პირველ რიგში მინდა რომ მადლობა გითხრათ ბიჭებო, რომ ასეთი საშუალება მომეცით, შესაძლებლობა იმის, რომ გამოვიდე რინგზე და ვაჩვენო ჩემი თავი. აქამდე არ ყოფილვარ რინგზე, ანუ გამოცდილებაც არ მაქვს. და ამ მადლობას გადაგიხდით ხვანინდელი ჩხუბით. ვალერი, მოგვიყევი შენზე. ვარჯიშობდი დედოფლის წყაროში, ეს ბოლოხანი ქუჩაში, რავი, კაროჩ, ქუჩის მოჭყუბარე ვარ, ეს ბოლოხანი ვარჯიშობდი დედოფლის წყაროში უშუშ გუნჯი. ეხა ჩამოვედი თბილისში, რამოდენიმე ერთი კვირანახევარი გავიარე ლევან ციკრაულის დარბაზში, ანუ ვარჯიშე და რავი, დანარჩენს რინგზე განახით. გამოცდილება რა გაქვს რომ? არაფერი, ქუჩა რა, სახლში ვიჭყურავ ქუჩიდან. შვენიერი, კითხვები ხო არა გვაქვს? ხარ ხო, ბატონ ჭავჭავაძეს შეკითხვები აღარა. კითხვები თუ არა გვაქვს, სასიამოვნოა თქვენი ხილვა ბიჭებო და დაუპირისპირდეთ ერთმანეთს, დანარჩენი ვნახოთ ხვალ. გავაცილოთ ბიჭები, გავაცილოთ, დავამშვიდობოთ. და შემდეგი წვილი. შემდეგი წვილი ისევ 76 კილოგრამ წონით კატეგორიაში, ესენი იქნებიან ცოტნე არჩვაძე და ლუკა მორგოშია. მივესალმოთ, მივესალმოთ ბიჭებს, შევეგებოთ. გამარჯობა ბიჭებო. გამარჯობა. შენ უკვე გნახეთ. მოდი შენ დავიწყოთ, მოგვიყევი, რა გინდა, რისთვის მოხვედი, რა მომზადება გაიარე და რა საპირებ ხვალინდელ ბრძოლაში. სალამი, მე ვარ ლუკა მორგოშია, ვარ 18 წლის.
მიუხედავად იმისა, რომ გამოცდილება არ აქვს ესე ბრძოლაში, ვარ MMA-ით დაკავებული 5 წელი. ვერ გავიგერით, ხარ დაკავებული? MMA-ით. 5 წელია MMA-ის ვარჯიშობ. სად ვარჯიშობ რომ მოგვიყვეთ? ასპრია ფიტნესში. და თუ გაქვს ჩატარებული ბრძოლა რაი? MMA-ში არ. პირველი ბრძოლა იქნება ეს ჩემთვის. გასაგებია, ძალიან კარგი. შეიძლება კითხვა დაუსვა. ანუ MMA-ზე გაკვეთილებზე დადიხარ ძირითადად. აი ჩემზე უკეთეს გაკვეთილს ვერავინ ვერ ჩაგიტარებს. შენ ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვანი მასწავლებელი ვიქნები. გვირდები. ნახოთ. ნახოთ. კითხვა, კითხვა აქ ახალაი. გამარჯობათ. დარა, ლუკა, მოგესალმები თქვენს მაყურებელს, მოგესალმები. ვინც იცით, მე ვარ გიორგი ახალაია, ვიბძვის 76 კილოში მთავარ ლიგაში. ხვალ ჩავატარებ წინა საჩემპიონო ბრძოლას. და ჩვენი ძმა პირდება, ჩვეულებრივი პატიოსანი ალალივიჯია და იზო გაკვეთილ ჩაგიტარებოდა ისო და ესო. მოდი მთავარ ლიგაში ამოდი და მო დიდი ალბათობით მე ჩემპიონი დაგვდები, მაგრამ მო ერთი ლამაზი დღე და მე ჩაგიტარებ შენ იქით გაკვეთილს და როგორ გაკვეთილს იცი? ცხოვრებაში რო არ დაგავიწყდება მართლა და იმ ბელაპარაკს რინგზე რო საქმე დაამტკიცო. ვინმეზე ძლიერი თუ ხარ, იჯობია, თორე ჭავჭავაძე ესბეს გაიზიარებ შენც. შეიძლება უპასუხო. არა, უპასუხებ. მადლობა ძმაო, მე არ მითქოს რო აქ ვინმეზე ძლიერი ვარ. მე ვთქვი რომ გაკვეთილს ჩაუტარებ. ესე იგი, ისეთ საქმეს გავაკეთებ, რომლის შემდეგაც მადლობა მეკუთვნის. და შენ თუ გაკვეთილს ჩამიტარებ, მე მადლობას გეტყვი. შენ თუ ეგ შეგიძლია, რომ რაღაცა მასწავლო, მე მადლობას გეტყვი, თუ მასწავლი. რისი მადლობა უნდა გითხრა? ანუ მე უნდა გითხრა მადლობა შენ, ხო და რისთვის? მოიცა, თუ რამეს მასწავლი, მე უნდა გითხრა მადლობა შენ, მაგრამ თუ შენ ჩემგან რამე ისწავლე, მაშინ შენ თუ პატიოსანი კაცი ხარ, მადლობა უნდა მითხრა. გულში მაინც. პატიოსანი კაცი თუ ხარ და რაღაცა ვაფშე რაჟუაჟია, ჯერ მოდი აქედან დავიწყოთ ლაპარაკი. შენ რამის სწავლა თუ გინდა, დარბაზში უნდა მიხვიდე და დარბაზში უნდა ისწავლო. მე რინგზე როცა ამოდივარ, რინგზე ავდივარ ხალხის დასამტრევად და არა ის რა ქვია, მოდი ამას გასწავლი და 1-2 და სწორი ნაბიჯი. ეგრე არაა შემოწმო. მე ვისთანაც ავდივარ, მაცალე. უნდა დავამტრიო და დავლეწო მე, იმიტომ ავდივარ რინგზე და რაის გასწავლო და რაის არ მასწავლო, საიდან მოვიდა ძმაო და ჯერ პატივისცემა ვიქონიოდ ერთმანეთის, ხო როცა ასე ძილობიანად მოვიდა და გაკვეთილები და რაღაცები მერე იყოს შორს. იბძოლე ხვალ და ანახე ხალხს რა შეგელია, სიო მორჩა, სიო დამთავრდა, შენს დაასრულე იმედი. არ ვიცი შენ რა მოგეჩვენა, მე ამ ბიჭის მიმართ უპატივცემულობა არ გამომიხატავს. რორამე მე შემიძლია რომ შენც ჩაგიტარო გაკვეთილი და შენ თუ შეგიძლია მე რო ჩამიტარო გაკვეთილი და თუ მართლა რამე მასწავლო მე მადლობას მოგიხდივეთკი და ეს არ არის უპატივცემულობა. აი მე მგონი დაასრულეთ ხო ერთმანეთში სიტყვების გაცვლა და კითხვების, თუ კითხვები არ გაქვთ ძარბაში არავის ხვას დაუპირისპირდით ბიჭო. არა, მე მაქვს კითხვა. შენ გაქვს? წინა ბრძოლაში წააგე. რა გაკვეთილი გამოიტანე, როგორც ძახი შენი საყვარელი სიტყვა გაკვეთილი. და რას აპირებ ამ ჩხუბში? სპორტული გამოცდილება აქვს მაგ ბიჭს, სპარინგებიდან ავიყვანე. კარგი ტექნიკური ბიჭი არის, მშრომელი ბიჭია, ეთყობა. იმედი მაქვს, რომ შენ შრომობი ამ ბრძოლისთვის და მაინტერესებს წინაშე კითხვა დაგიშვი, რა ისწავლე და რას აპირებ? მე ვისწავლე ის, რომ ნებისმიერს შეუძლია, რომ რაღაც მასწავლოს. მიუხედავად იმისა, რომ დათო გამოუცდელი ბიჭი იყო, მან ბევრი რაღაც მასწავლა, მაგრამ მეც ვასწავლე მას ბევრი რაღაცა. მართლა ვაგემე ის ტკივილი, რომელზეც საუბრობდი, მაგრამ მან უფრო ძლიერი ტკივილი მაგემა, ამიტომ მე უფრო დიდ მადლობას ვუხდი მას ამისთვის, რომ ასეთი გაკვეთილი ჩამიტარა. და მე როცა ამ ბიჭს ვეუბნები, რომ გაკვეთილს ჩაგიტარებ მეთქი, ამით მე მას პატივს ვცემ. და არა ის, რომ უპატივცემულობას გამოხატავ და ვიღაცებმა რაღაც არასწორად გაიგეს, მაგრამ არა უშავს. ამიტომ საუბრობ ახლა და ამ სიტყვებს ხარჯავ, რომ ყველასთვის გასაგები იყოს, რომ მე ამ ბიჭს პატივს ვცემ. გასაგებია კი, მაგრამ რა საპირე ბრძოლაში ეგრე მგვითხრა? ბრძოლაში ვაპირებ, რაც შემიძლია ვთქვა, ის არის, რომ
არ დავიშურებ ჩემს უნარებს და რაც შემიძლია ყველაფერს ჩავდებ ჩემ ხასიათს და ტაქტიკას ეხა არ გაგიმხელთ. კარგი, სად ემზადებოდი? ჩემთვის ემზადებოდი, მაგრამ ანუ ჯანმრთელ ცხოვრებას დავუბრუნდი, სირბილი დავიწყე და ბევრად უფრო ძლიერი ვარ, ვიდრე წინაზე ვიყავი. თანგაი, ამომწურავი იყო ამ ყველა პასუხი ამბიტის. მოდი, მე მაინტერესებს ახლა შენგან რა სწვლი შენ პლუსად ხვალინდელ ბრძოლაში. ალბათ ნახე მისი ბრძოლა შეაფასე და რა იქნება ხვალინდელ ბრძოლაში პლუსი შენ. რა მოგაინჭებს უპირატესობას? უპირატესობა მექნება დისტანციაზე, რადგან უფრო მაღალი ვარ ჩემ ოპონენტზე, ვერ დაკვირდებით რომ პირველი ნომერი ვიქნები ბრძოლაში, რადგან კონჩეტევაზე ვიქნები ამ დისტანციის გამო. დანარჩენს ბრძოლაში გაჩვენებ. ძალიან კაი, ძალიან კაი. კითხვები თუ არ არის, დაუპირისპირდი. გავაცილოთ ბიჭები, დავამშვიდობოთ. წარმატებებს გისურვოთ, თვალ ბიჭებო. და შემდეგი ბრძოლა 70 კილოგრამ კატეგორიაში ჩატარდება შემდეგი ბრძოლა გიორგი სომხიშვილი შოთა სეფიაშვილის წინააღმდეგ. გამარჯობათ. სალამი. გამარჯობათ. მოგესალმებით მოლას. აბა მოგვიყევით ბიჭებო, ცოტა ახლოს მოიწიე, საიდან მოდიხართ, სად მიდიხართ და რა გეგმები გაქვთ და რას აპირებთ ხვალინე ბრძოლაში რა და თქვენ მომზადებაზეც რო გითხრათ ორი ოდესი თქვა კარგი იქნება. ბიჭებო, თქვენ ის ნებართვით დავიწყე, რა ბავშვები დავიყავი სპორტსმენი, მოჭიდავი ვიყავი. მე ხა გადავედი კრივზე, თავს არ უზოგავ, ვარჯიშობ, ვშრომობ იმისათვის, გამაჩნია ჩემი მიზანი და რავი, ყოველთვის მინდა რომ ჩემი თავის მაქსიმუმი წარმოვაჩინო. ვიბრძოლო და ყოველთვის თავს არ დავიშურებ რა. ყველაფერს გავაკეთებ ხვალინდელი ბრძოლისთვის, ჩემი პატივისცემა, ჩემს მოწინააღმდეგეს და რა ვიცი. დანარჩენი ხვალინდელ ბრძოლაში გამოჩნდება ყველაფერი. ძალიან კაი. გიორგის უსურებ წარმატებას პირველ რიგში. ახალგაზრდა ბიჭია და რა ვიცი, მინდა რომ წარმატებული იყოს. კი, მას უსურებ. რა ვიცი, ჩხუბი ბავშვობიდან მიყვარს მეც. და რა ვიცი, ვიჩხუბოთ რა. ვიჩხუბოთ, მაგისთვის ვარ. მე რა თქვენ უნდა იჩხუბოთ, მე რა შევაშია. კაი, კითხვები დავსვათ თუ გაქვთ კითხვები. თუ არა, მე მაქვს კითხვა, შენ რა გამოცდილება გაქვს? ბაზა თუ გაქვს რამე ან თუ ვარჯიშობდი? ბავშვობაში ბოქსზე ვარჯიშობდი. და რამდენი ხანია არ გივარჯიშია? ხავი, 1-15 წელია რა. ძალიან კაი და ჩვენ მოვანდომებთ, რომ 15 წლის მერე დაეწყო ვარჯიში და მოსულიყო ჩვენამდე. ძალიან კაი, მიხარია. აში. რა მაინტერესებს, ამდენი ხნის განმავლობაში არ გაქვს ნავარჯიშები და რამ გადაგაწყვეტინა და რამ გადაგადგმევინა ის ნაბიჯი, რომ დღეს მოსულიყავი და ჩემს წინაშე, თუნდაც შენი მოწინააღმდეგის წინაშე დამდგარიყავი რინგზე. ანუ წინაზეც ვიჩხუბე, პროსტა ჩისტა ჩხუბის თემა რა. რო ვიჩხუბო პროსტა რა და ეგ თემა რა. მე სიამონებას ვიღებ ჩხუბით რა, მაგის თემა. წინაზეც მაგითო ვიჩხუბო. ჩხუბის მოღამე აქვს რა, ევასება ჩხუბი უნდათ ბიჭებს. დაუპირისპირდით ბიჭებო ერთმანეთს, კითხები თუ არა. გავაცილოთ ბიჭებო. და შემდეგი ბრძოლა, არის 57 კილოგრამ კატეგორიაში, რომელიც უხვადაა უკვე ჩვენთან და მგონი გამაშიც მალე შეივსება 57 კატეგორია და ძალიან საინტერესო ბრძოლები იქნება. შემდეგი წყვილი ნიკა მაღლაფერიძე საბა კუჟინაძის წინააღმდეგ. თუმცა საბა დღეს არ გამოცხადდა, ვერ გამოცხადდა და არც შეგვატყობინა, რომ არ უნდა გამოცხადებულიყო და ეს ძალიან ცუდია. არა უშავს, იმედია რამე ისეთი მიზეზი აქვს, რომ ეპატიება და მოდი შენ მოგვიყევი ნიკა, შენი ბრძოლე უკვე ჩვენთან
და როგორი იყო ჩვენთან ბრძოლა, მოგეწონა არ მოგეწონა, რამ გადაგადგმევინა ის ნაბიჯი, რომ მეორეთას უნდა გეჩხობა და რა გააკეთე იმისთვის, რომ უკეთესი გამხდარიყავი და ხვალ ისევ ჩვენ რინგზე ბრუნდებ. მოგესალმებით ყველას, მე ვანიკა მაღლაფერიძე, ჩავატარე უკვე ერთი ბრძოლა. და მე გადავწყვიტე, რომ კიდე მოვსულიყავი აქ, იმიტომ რომ გადავწყვიტე კიდე მოვსულიყავი აქ, რადგან წინა ბრძოლა ჩემი გამარჯვები დასრულდა და კვლავ ვაპირებ, რომ მეორე ბრძოლაც გამარჯვები დავასრულო. რაც შეეხება მომზადებას, მე მოვემზადე, გდანში ვემზადებოდი, MMA-ის კლუბ ვეფხისტყაოსანში. მე ყოველთვის მზადვარ ბრძოლისთვის ნებისმიერ დროს და ეხლაც აქ ვარ და მზადვარ, რომ გავიზიარო რინგი ჩემო წინააღმდეგესთან. ძალიან კარგი, ძალიან კარგი მიხარია. მოდი დიდი ხანი აღარ მოვაცინოთ ეს ბიჭი, იმიტომ რომ ისედაც მარტო მოვიდა, დღეს მეჭყვილი არ ყავს თან. და კამერებისკენ თუ კითხვები არ გვაქვს. გავაცილოთ და ერთი წყვილიც მინდა გამოვაცხადო უბრალოდ პრეს კონფერენციაზე, ამ ბიჭებმაც ვერ მოახერხეს მოსვლა, ეს იქნება მთავარი ბრძოლა. გოგა ცატავა, რომელიც იბრძოდა გამაში, ხვალ ჩაატარებს კონტენდერ ლიგაში ბრძოლას და ხელახლა შეეცდება მოიპოვოს გამას კონტრაქტი. ასევე ძალიან კარგი ბიჭი ყავს ახალწეული კონტენდერ ლიგაში, გიორგი ხარებაშვილი. ეს ბიჭები დაუპირისპირდებიან ერთმანეთს და შემოგთავაზებენ ჩემი აზრით ძალიან კარგ ბრძოლას. ეხა დარას აქვს რაღაც სათქმელი და მე დაგემშვიდობებით, დიდი ხანი აღარ მოგაწყენთ თავს. მოკლედ მეგობრებო, სამწუხაროდ ძალიან ბევრი მებრძოლი ვერ მოვიდა პრეს კონფერენციაზე, მაგრამ აუცილებლად იჩხუბებენ ხვალ. ხვალ გელდება ძალიან სანახაობრივი ბრძოლები, არაერთი სისხლიანი დაპირისპირება და შეიძლება არა ერთი შიშველ მუშტებზე და რამოდენიმე ისევ გამას გავასწროთ. ასე რომ მობრძანდით, გელოდებით, წარმატებები.